სოციალური და ეკონომიკური პოლიტიკა გახლავთ ჩვენი გადაცემის ამ ბლოკის თემა და თამარ მურალოვა გორის მუნიციპალიტეტის საკრებულოს თავმჯდომარის მოადგილე გვერდდება ღია ეთერში. მოგესალმებით ქალბატონო თამარ, მადლობას გიხდით იმისათვის რომ მოგბრძანდით. და ძალიან ბევრი წინ გადადგმული ნაბიჯი შეიძლება ითქვას დასახელდა ბოლო პერიოდში პრემიერის განცხადებებზე საუბრობდით ჩვენ ეთერს მიღმა. ბევრი რაღაც შეიცვალა დადებითისკენ, თუმცა კრიტიკის ობიექტიც არაერთხელ გახდა. მაგალითად იგივე თუნდაც განცხადება, რომელიც სოციალურ დახმარებებთან დაკავშირებით გააკეთა და მე მაშინაც, როდესაც ამ თემას ვაფასებდით ჩვენს ეთერში, დავეთანხმე იმას, რომ დიახ, ჩვენი მოქალაქეების საკმაოდ დიდი ნაწილი არის გაზარმაცებული სწორედ სოციალური დახმარებების ხარჯზე. ძალიან ბევრ მათგანს არ უნდა მუშაობა, თუნდაც იმ პირობებში, როდესაც აქვს ამისი ფიზიკური შესაძლებლობები, თუმცა მთავარი პრობლემა აქ რჩება ის, რომ მოქალაქეებს არ აქვთ დასაქმების საშუალება და არ არის სამუშაო ადგილები. ყოველ შემთხვევაში მუდმივი სამუშაო ადგილები, მაშინ სწორედ აი ამაზე ვისაუბროთ ჩვენ სტუმართან ერთად, მე მესმის, რომ არის სეზონური სამუშაოები საკმაოდ კარგი ანაზღაურები, თუმცა სეზონური სამუშაოებზე დამოკიდებულება მით უმეტეს მრავალშვილიანი ოჯახებისათვის, აი ასეთ კონკრეტულ ოჯახებს ვცნობ მე, არის ძალიან რთული. რა შეგვიძლია ვთქვათ აი ამ მიმართულებით, მე როგორც ვიცი, თქვენ საკრებულოში გაბარიათ როგორც სოციალური ჯანდაცვის, ასევე ინფრასტრუქტურის მიმართულება, არის თუ არა თუნდაც ჩვენს მუნიციპალიტეტში იმის რეალური შანსი, რომ მოქალაქეებმა შეძლონ საკუთარი სოციალური მდგომარეობის გაუმჯობესება, თუნდაც სოციალური დახმარების პროგრამიდან საკუთარი თავის მოხსნა იმ ფონზე, რომ მათ დაიწყონ მუშაობა. მოგესალმებით, მე მესალმებით ჩვენს მაყურებელს და მართლაც ეს სოციალური ფონი, სოციალური პრობლემები არის ერთ-ერთი უმთავრესი გამოწვევა ჩვენი ქვეყნისთვის და შეიძლება ითქვას, რომ ერთ-ერთი მთავარი ძალისხმევა კიდე ჩვენი ხელისუფლებისა სწორედ აქეთ არის მიმართული, აი ამ პრობლემის დაძლევისკენ და რამენაირად ქვეყნის და ჩვენი ქვეყნის მოსახლეობის აი ამ პრობლემიდან ამოყვანისკენ. სწორედ ამიტომ არის, რომ ჩვენი პრემიერ-მინისტრის ბოლო პერიოდის განცხადებები და ინიციატივები სწორედ ამ მიმართულებით არის მიმართული და შეიძლება ითქვას, რომ ძალიან დიდი მუშაობა არის ამ მხრივ დაწყებული. კონკრეტულად ახლა ჩვენ სოციალურ თემებს უნდა შევეხოთ და პრემიერის ინიციატივა და განცხადება, რომ საერთოდ სოციალური დახმარება, ანუ კონკრეტულ დახმარება კონკრეტულ ოჯახებზე, კი, ეს სახელმწიფოს დახმარებაა. მაგრამ ნუ ჩვენ ეს უნდა გავითავისოთ, რომ იცი, არ შეიძლება რომ სიცოცხლის ბოლომდე მხოლოდ და მხოლოდ სახელმწიფოს დახმარების ხარჯზე ვიცხოვროთ. ძალიან ბევრ ოჯახთან, ძალიან ბევრ მოქალაქესთან მქონია ამ კუთხით შეხება და შემიძლია ვთქვა, რომ ძალიან ბევრი ადამიანი ფიქრობს, რომ მხოლოდ და მხოლოდ აი ამ დახმარების იმედზე უნდა იყოს და ის არ ცდილობს, რომ შექმნას უკეთესი ხვალინდელი დღე, როგორც თავისთავისთვის, ისე თავისი მომავალი შვილებისთვის, თავისი ოჯახისთვის. ნუ ხა ხმ მე ვიღაცა შეიტყვის, რომ ნუ არ არის სამუშაო ადგილები და აი როგორ ვარჩინოთ, მაგრამ იმასაც ვიტყვი, რომ არის ხოლმე ხშირად შემთხვევები, რომ ხშირად ყოფილა შემთხვევა, შეგვითავაზები რაღაცა გარკვეული კონკრეტული სამუშაო ადგილები, მაგრამ თუმცა მოქალაქეს არჩევის შემთხვევაში აურჩევია, რომ კი ბატონო, ურჩევნია, რომ ის თუნდაც უფრო ნაკლები იყოს, მაგრამ უზრუნველ ყოფილი იყოს იმ დახმარები და ის დახმარება მიიღოს. მაგრამ თუ ჩვენ გვინდა, რომ გავხდეთ განვითარებული ქვეყანა, გავხდეთ ევროპის ნაწილი, ამ შემთხვევაში ჩვენ აი ამ მიდგომით, რომ შეიძლება მეტი სოციალურად დაუცველი ოჯახი ყავდეს, ეს საქმე ასე არ გამოგვივა. და ხშირად ხოლმე როცა გაჟღერდება, რომ ნუ ვიღაცას სოციალური დახმარება შეუწყდა, არის ხოლმე ოპონენტების ხრიდან ხოლმე ძალიან ხშირად რაღაცა ისეთი აღშფოთებული განცხადებები, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ თუ ოჯახს ახლა შეიძლება რაღაცა ზოგიერთ შემთხვევაში ხდება მართლა რაღაცა გარკვეული ლაფსუსი, მაგრამ თუ მოქალაქე შეიძინა გააკეთა, კეთილ მოაწყო და უშუალოდ საკუთარი საცხოვრებელი სახლი შეიძინა მანქანა, თუ გაიუმჯობესა ცხოვრება, ის რაღაცა უნდა იყოს სოციალური დახმარების ხარჯზე, ხო? მე პირიქით მივესალმები და გამეხარდება, რაც ძალიან ნაკლებად სოციალურად დაუცველი იქნება ჩვენს ქვეყანაში. თუმცა ალბათ მე ვიტყოდი, რომ ძალიან ბევრი, აი ძალიან ალბათ ცოტა ადამიანი თუ იქნება ისეთი, რომ ვინც უარს იტყვის ალბათ აი ამ დახმარებებზე, ჩვენ ატომღაც მივეჩვიეთ ამას, მაგრამ ეს
ფიქრობ, რომ სწორედ სახელმწიფომ უნდა გადადგას ის ნაბიჯები, იგივე პრემიერის განცხადების გაგრძელებას ვიტყოდი, რომ შეიქმნას მეტი სამუშაო ადგილი, მეტი ადამიანი დასაქმდეს, მაგრამ აქვე ვიტყოდი, რომ სამუშაო ადგილის შექმნა არ ნიშნავს იმას, რომ პირველად მხოლოდ სამუშაო ადგილი შეიქმნა, სამუშაო ადგილის ანაზღაურება უნდა იყოს აუცილებლად ღირსეული, რომ იმ ანაზღაურებამ კონკრეტული დადებითი და ისეთი კარგი ზეგავლენა მოახდინოს ამა თუ იმ ოჯახზე. მე აქვე ვიტყოდი, რომ განსაკუთრებით გამოყობდი კერძო სექტორს. კერძო სექტორმაც აუცილებლად უნდა გაითავისოს ეს საკითხი, ეს მიდგომა და კერძო სექტორში უამრავი ადამიანია დასაქმებული და კერძო სექტორმაც აუცილებლად უნდა მხარდაჭერა უნდა გამოუცხადოს სახელმწიფოს და ის დაბალი ხელფასები, რაც ხშირად არის კერძო სექტორში, მე ვიტყოდი, რომ აუცილებლად უნდა გადაიხედოს და კერძო სექტორმა განსაკუთრებით მხარი უნდა დაუჭიროს ამ გამოწვევას და აი ამ მიდგომებს სახელმწიფოს მხრიდან. ჩვენთან თვითონ კონკრეტულად ჩვენს მუნიციპალიტეტში იმისათვის რომ გაიზარდოს ეს პირობითად ეს მოქალაქეებს გაიზარდოთ შემოსავალი და თვითონ უზრუნველყონ თავიანთი საკუთარი ოჯახების მართვა, რჩენა. მე ვიტყოდი, რომ ჩვენ ახლა კონკრეტულად ჩვენი მუნიციპალიტეტი არის სოფლის მეურნეობის კუთხით განვითარებული და ტურიზმი, რაზეც ძალიან დიდ იმედებს ვამყარებთ. სწორედ ამიტომ არის, რომ ყველაფერი, რა თქმა უნდა, საერთოდ ბუნებაშიც და ყველგან ქვეყანაში ერთმანეთთან ყველაფერი ჯაჭვურად არის გადამული. ჩვენ ხშირად ვამბობთ, რომ ჩვენთვის პრიორიტეტი არის ინფრასტრუქტურის განვითარება. სწორედ ინფრასტრუქტურის განვითარება ერთ-ერთი წინაპირობა იმისა, რომ ჩვენს ქვეყანაში განვითარდეს ტურიზმი. რაც მეტად განვითარებული ინფრასტრუქტურა გვექნება, მეტად ლამაზი იქნება ჩვენი რეგიონი, ჩვენი ქალაქი თუ ჩვენი სოფლები და მეტი საჩვენებელი ადგილი გვექნება, უფრო მეტი ტურისტი დაინტერესდება და უფრო მეტი ფინანსი შემოვა და რა თქმა უნდა მეტი ოჯახი მიიღებს აი ამ შემოსავალს და მეტი ოჯახი უფრო მეტად განვითარდება. სწორედ აქეთ არის მიმართული მთელი ჩვენი მუნიციპალიტეტის ძალისხმევა, რომ განვითარდეს ტურიზმი, ტურიზმი განვითარდეს არა მარტო დავუშვათ კონკრეტულად ქალაქში, არამედ სოფლებშიც გავიდეს, სოფლის ტურიზმი განვითარდეს და აი შეიძლება ითქვას, რომ ძალიან ბევრი გეგმა ჰქონდა მუნიციპალიტეტს აი ამ კუთხით, თუმცა ბოლო ორმა წელმა აი ამ პანდემიამ განსაკუთრებით ძალიან ხელი შეგუშალა კი რა ფაქტურად გეგმები გადალაგდა, მაგრამ მე დარწმუნებული ვარ, რომ ეს ყველაფერი ძალიან მალე დამთავრდება, ოდესღაც მართლა დამთავრდება და ჩავდგები და აუბრუნდებით იმ ბოლო ეტაპს, საიდანაც დაიწყო ეს ეპიდემია, პანდემია და მე ვფიქრობ, რომ მეტი საშუალება მოგვეცემა იმისა, რომ აი ეს განცხადებების, თამამი განცხადებების სისრულეში მოვიყვანოთ. სოფლის მეურნეობის კუთხით კიდევ ამბობ, სახელმწიფო ძალიან დიდი პროექტები განახორციელა, ძალიან ბევრი პროექტი დაფინანსდა, ძალიან ბევრი იაფისესხი გაიცა, ძალიან ბევრმა ადამიანმა ისარგებლა და სწორედ ამას ვიტყოდი, რომ ძალიან ბევრი მოქალაქე ჩაერთვა სოფლის მეურნეობის კუთხით, მაგრამ უმეტეს ნაწილად წეგან თქვენს ახსენეთ, რომ ეს არის ხოლმე უფრო სეზონური სამუშაოებია და მეტწილად მაინც ჩვენი მოქალაქეები, ჩვენი მოსახლეობა აი სეზონური სამუშაოების შემდეგ მაინც კიდევ ისეთ ძიმე ოფაში რჩებიან და კიდევ ესეც ერთგვარი პრობლემაა. Ну, მოკლედ, ჩვენი ერთადერთი გამოსავალი არის, რომ განვითარდეს ისევ და ისევ ტურიზმი, განვითარდეს სოფლის მეურნეობა და ყველა ადამიანს მიეცეს იმის საშუალება, რომ მცირე და საშუალო ბიზნესი განვითარდეს და ყველა ადამიანს ჩვენ შეუქმნათ ბაზა, საფუძველი, მივცეთ იმის საშუალება, რომ მან სახელმწიფოს კი არ მიმართოს და კი მუნიციპალიტეტს და მერიას და რომ სამუშაო ადგილი მომის, არამედ თვითონ უზრუნველყოს თავისი ოჯახის გადარჩენა, რომ იყვნენ აი ამ კუთხით და თავის ოჯახის განვითარება და გაძლიერება. დი ახლა ის სოციალურ პოლიტიკასთან დაკავშირებით ერთი კონკრეტული ფაქტი გამახსენდა, უფრო ზუსტად ორი ერთმანეთისაგან რადიკალურად განსხვავებული თემა. მე ძალიან დიდი ხნის განმავლობაში, ბევრი წლის განმავლობაში მიწევდა მუშაობა სწორედ აი ამ სოციალურ თემებზე. მე მინახავს მაგალითად მარტოხელა მოხუცი ცოლქმარი, რომლებსაც მეზობლის პიროტყმა დაუნგრია ღობე და ამ ფორმით შევიდა მათ ბაღში და სანამ ესენი მეზობელთან აი ამ დავაში იყვნენ, რომ ვის უნდა გაეკეთებინა ეს ღობე სოციალური მუშაკის შემთხვევით და ადგათ თავზე და ის ძროხა, რომელიც იყო ამ ბაღში, ჩაუთვალა მათ პირად საკუთრებად, მიუხედავად იმისა, რომ აი ამ ჩუბის ფორმასაც შეესწრო და ამის გამო მოუხსნეს მოხუც მარტოხელა ცოლქმარს დახმარება, თუმცა გამიგია და მსმენია ისეთ ადამიანებსაც, რომლებმაც საკმაოდ დიდი ქონება დააგროვეს სხვათა და სხვათა სახელებზე, ან უახლოესი სანათესაო სახელებზე, სწორედ წეღან რაც ახსენეთ, რომ
ქანას იყიდის ადამიანი, რატომ არ უნდა მოეხსნას მას სოციალური დახმარება, აი ამ მექანიზმს ძალიან ნამდვილად აღწევენ ხოლმე თავს, როდესაც ახლონათესავის სახელზე აფორმებენ ქონებას. არის თუ არა რეალურად გადასახედი, აი ამ კუთხით სოციალური პოლიტიკა არის თუ არა გასაძლიერებელი კონტროლის მექანიზმი, თუნდაც როდესაც ჩვენ საუბრობთ, აი მაგალითად 4 ბავშვი გორის მუნიციპალიტეტში არ ითვლება მრავალშვილიან ოჯახად, არ ითვლება ოჯახი, სადაც არის 4 ბავშვი და ითვლება უკვე 5 შვილიდან. იმ ფონზე, როდესაც ძალიან ბევრ მუნიციპალიტეტში 4 შვილი უკვე ითვლება იმათ, რომ არის ეს ოჯახი მრავალშვილიანი. დიახ. აი ამ ფონზე არის თუ არა კიდევ ერთხელ გადასახედი სოციალური პოლიტიკა, იმიტომ რომ სწორედ აი ასეთ ოჯახებს, სადაც უფრო მეტად უჭირთ, მე ამსმენია და თვითონაც ყოფილვარ მსგავსი განცხადების ავტორი, როდესაც მითქოს, რომ კი, როდესაც არის ოჯახში 5 შვილი, კეთილი უნდა ინებოს მშობელმა და იმუშაოს. მაგრამ რეალობა არის ის, რომ არ არის ძირითადად მუდმივი სამუშაოები, კერძო სექტორთან ჰქონდათ მიმართვა და მე ამ კუთხით არ მოვერიდები და გავაკრიტიკებ კერძო სექტორს, რადგან არ არსებობს როგორც წესი კერძო სექტორში არანაირი გარანტია იმისა, რომ ეს იქნება მუდმივი სამსახური და უშოთ რაღაცა კონტრაქტის საფუძველზე და ასე შემდეგ. ჩვენ მქონდა ამასთან დაკავშირებით გუშინ ჩვენ სტუმართან საუბარი და სწორედ ამიტომ ადამიანების ნაწილი სოციალურ დახმარებას ბევრად უფრო გარანტირებულად და ყარშემოსავლად მიიჩნევს, იმ შემთხვევაშიც კი თუ ის ბევრად უფრო ნაკლებია პოტენციურ ანაზღაურებაზე, რომელიც შეიძლება რომელიმე სამსახურში მიიღოს. აი ამ კუთხით იქიდან გამომდინარე საუბრობ თქვენთან ამდენს, რომ ვიცი რომ აი ყოველმხრივ გარკვეული ხართ სოციალური და ჯანდაცვის საკითხებში. აი ამ კუთხით გადასახედი გვაქვს თუ არა სოციალური პოლიტიკა, დასაქმების პოლიტიკა? მე მესმის, რომ კერძო სექტორში, კერძო ბიზნესში ჩარევის პრაქტიკა შეიძლება ძალიან ცუდად შემოუბრუნდეს ქვეყანას, მაგრამ თუნდაც არსებობს თუ არა ამ შემთხვევაში წამახალისებელი რაღაცა ფორმები იმისათვის, რომ კერძო სექტორმა, კერძო დამსაქმებლებმა მეტი პასუხისმგებლობა აიღონ დასაქმებულების წინაშე, იმისათვის, რომ თუნდაც სოციალურ დახმარებას ადამიანებმა მუშაობა არჩიონ. მოკლედ, რაც შეეხება სოციალურ პოლიტიკას, ნამდვილად რაღაცა გარკვეულ ნაწილში მეც დაგეთანხმებით, იმიტომ რომ არაერთი წელიწადია საჯარო სამსახურში ვარ და ეს პრობლემა არის და ძალიან ბევრი მოქალაქე კრიტიკულადაც უდგება აი ამ სოციალური პოლიტიკის საკითხებს და სამწუხაროდ ძალიან ბევრი ოჯახი, ძალიან ბევრი ადამიანი ცდილობს, რომ რაღაცა გარკვეული ხრიკებით, რაღაცა გარკვეული მექანიზმებით დამალოს ის თავისი გარკვეული შემოსავლები და იქ მისულ აგენტს, რომელიც ოჯახის შესწავლის მიზნით არის მისული, ხშირად უმალავენ იმ თავიანთ გარკვეულ სინამდვილეში ამ მდგომარეობას და ხშირად მეორე უკვე ხდება, რომ ის მეორე, ვინც უფრო დაუშვათ იმაზე უფრო მძიმე მდგომარეობაში, ის ვერ ხვდება და ანუ არის ამაზე ერთი გამოშვება, კი ბატონო, ნამდვილად გეთანხმებით, რომ არის ხშირად რაღაცა გარკვეული აბსურსები და შეიძლება ითქვას, რომ არის გადასახედი რაღაცა გარკვეული საკითხები, თუმცა მე ვიტყოდი, რომ ეს მთლიანად ცენტრალიზებულია საერთოდ ეს სფერო, ეს სამსახური ჩვენ ადგილობრივ თვითმართველობას არანაირ ნაწილში არ გვექვემდებარება და ჩვენ არაერთხელ გვითხავს, რომ კარგი იქნება თუ ჩვენ ადგილობრივ თვითმართველობა რაღაცა გარკვეული ძალიან თუდად ძალიან მცირე პროცენტით მაინც ვიქნებით აი ამ კუთხით ჩართულები, იმიტომ რომ ჩვენ ადგილზე ეს საკრებულოს არჩეული წევრი იქნება თუ წარმომადგენელი იქნება ის, ვინც უფრო მეტად იცნობს ამა თუ იმ ოჯახს და რაღაცა გარკვეული მექანიზმები უფრო მეტად იქნება ჩართული და მოქმედებული, ცუდი არ იქნება. თუმცა მე ამას ვიტყოდი, დიახ, ბოდიშს გიხდით, აი ამ კუთხით წინა მოწვევის საკრებულოს წევრებთან მითანამშრომლია და მათ ზუსტად მოუწოდებიათ ინფორმაცია იმ ხებსე, რომლებიც მათ ასე ვთქვათ იმ ტერიტორიაზე, სადაც ისინი იყვნენ, საიდანაც ისინი იყვნენ საკრებულოს წევრებად წარდგენილები, მათ ზუსტად იცოდნენ რეალურად ის ოჯახები, სადაც იყო ფინანსური პრობლემა. რა თქმა უნდა, ადგილობრივ მა უფრო ყველაზე მეტად უკეთესად იცის, ეხლა სოფელში ვის ულხინს, ვის უჭირს და აქედან გამომდინარე, რომ თქვი ზუსტად ეხლა დავსვიეს საკითხი. Ну, ეხლა რატომღაც ადამიანებს აქვთ ეხლა ამუშავებული მექანიზმი, თავის როტო ხეშათო თქვა ეს გაზრუნების მექანიზმი, რომ რამენაირად გაზრუნონ, რომ მოატყუონ, რომ რამენაირად ეხლა აი ამ სისტემაში მოხვდნენ და სამწუხაროდ, ну, არის ესეთი შემთხვევები, სამწუხაროდ ხდება ესეთი ლაფსუსები და
რაც უკეთესი იქნება, რომ თუ უფრო მეტად დაიხვეწება კიდევ ეს ქულების მინიჭების მექანიზმი და ეწეღანაც აღხსენონ, რაღაცა გარკვეული წილი თვითმართველობაც რამენაირად იქნება, რაღაცა წილობრივად მაინც იქნება აი ამ საკითხებში ჩართული. Და რაც შეეხება კერძო სექტორს, ხო, თქვენ ახსენეთ ახლა რაღაცა გარკვეული შეღავათებიდან, ნუ ახლა ერთ-ერთი ყველაზე მთავარი მე შემიძლია გითხრათ, რომ დღეს კერძო სექტორი არის სრულიად თავისუფალი, ისინი არავინ არ წნეხს არ განიცდიან. მათ არანაირი ზეწოდ სრული თავისუფლება აქვთ მინიჭებული, რომ ითქვენ აბსოლუტურად. ძალიან დიდი მონოპოლია. ძალიან დიდი მონო, რა თქმა უნდა, ეს არის უდიდესი მონოპოლია და მე ვფიქრობ, რომ განსაკუთრებით ხა წარმატებული სფეროში ვინც არის, ვინც წარმატებულები არიან ამ გარკვეულ სფეროებში, კერძო სექტორის მიმართ ვამბობ, ამათ ნამდვილად უნდა გამოხატოს, არაერთი გამოხატავს ისედაც, მაგრამ უმრავლესობა უნდა გამოხატოს ხარდაჭერა და მე ვამბობ, რომ ის მოქალაქეები, რომლებიც არიან დასაქმებულები, მათ მარტო ის არ უნდა ქონდეთ, რომ ისინი მათ უნდა ქონდეთ ნამდვილად ღირსეული ანაზღაურება და უნდა ქონდეთ ღირსეული ხელფასი, რომ ისინი ითვლებოდნენ და არა ის, რომ მარტო საჩვენო სათქმელად, რომ დასაქმებული, არა, მათ უნდა ქონდეთ ღირსეული ხელფასი, ღირსეული ანაზღაურება. აი მაშინ კი შეიძლება რომ ვთქვათ, რომ თანთანობით უფრო გაძლიერდება ჩვენი მოსახლეობის სოციალური ფონი, უფრო შეიძლება ითქვას, რომ უფრო გაუმჯობესდება და მეორე უკვე უფრო მეტად თავამი განცხადების გაკეთება შეგვეძლება. აი მხოლოდ იმას ვიტყვი, რომ ძალიან ხშირად, როდესაც საუბრობთ ხოლმე, აი რატომ არის პრიორიტეტული, მეც მიმაჩნია, რომ ასე და ასეც უნდა იყოს პრიორიტეტული საკითხები, ინფრასტრუქტურული უფრო მეტად, თუნდაც იგივე, როდესაც დგება ბიუჯეტი ადგილობრივი, მოქალაქეების ძალიან დიდი ნაწილი ამბობს, რომ ჩვენ ვართ გაჭირვებული მუნიციპალიტეტი და კარგი იქნებოდა, რომ სოციალური და ჯანდაცვის პროგრამები ყოფილიყო უფრო მეტად პრიორიტეტული, თუმცა საქმე ზუსტად აი აქ არის, რომ მაშინ, როდესაც არის განვითარებული მუნიციპალიტეტი, არის გზა, მოდის ტურისტი და არა ვიზიტორი, თუნდაც არ მოდის უბრალოდ რაღაცის სანახავად და მერე გარბისაკენ, როდესაც არის ყველაფერი განვითარებული, თავისთავად ვითარდება აი ამ ფონზე სოციალური სფეროც. საბოლოო ჯამში რომ შევაფასოთ ჩვენი გადაცემა, შესაძლოა თუ არა, რომ აი თავარი კოზირი, ასე ვთქვათ, ჩვენი მუნიციპალიტეტისათვის იყოს იგივე თუნდაც ტურიზმის განვითარება, რაზეც ძალიან ბოლო პერიოდში ძალიან დიდ ფსონებს დებდა ადგილობრივი ხელისუფლება, რომ სწორედ აი ამ მიმართულებით შეიძლება უფრო მეტი გაკეთდეს, უნდაც ახლა თქვენ პანდემია ახსენეთ, საკმაოდ მძიმე მდგომარეობაში ჩააგდო არამხოლოდ ჩვენი მუნიციპალიტეტი, არამედ მთელი ქვეყანა COVID-მა და კორონავირუსმა. აი აქედან გამომდინარე, როდესაც სპეციალისტებიც გვეუბნებიან, რომ ახლა არის უკვე ის პერიოდი, როდესაც ნელ-ნელა უკან დაიხევს კორონავირუსი, არის ის პერიოდი, როდესაც მოსახლეობის საკმაოდ დიდი ნაწილს ექნება იმუნიტეტი, თუნდაც იგივე გადატანილი ვირუსისა თუ აცრების საფუძველზე. შესაძლოა თუ არა, რომ უკვე წელს დაიწყოს ის ძირითადი ძგები, რამაც შეიძლება რომ თუნდაც ის დაპირებული ტურიზმის განვითარება, რომელსაც მე უკვე ბოლო რამოდენიმე წელი არა მარტო მე, არამედ ზოგადად ჩვენი მოსახლეობა უსმენს, შეიძლება თუ არა, რომ უკვე წელს ნახოთ პირველი შედეგები აი ამისა. რა თქმა უნდა, ხა ზოგადად ჩვენ რო გადავხედოთ ჩვენი ქვეყნის ისტორიას, თითქმის ქვეყანა სულ ომშია და განსაკუთრებით ბოლო რამდენი ათეული წელია ომია და განსაკუთრებით 2008 წლის ომის შემდეგ ეხა ფაქტიურად ქვეყანას რამხელა დანაკარგები აქვს აღავლა ტერიტორიები და ეს ფინანსური და ამდენი დევნილია კიდევ ეხა ჩვენს ქვეყანაში და განსაკუთრებით ჩვენს რეგიონში, ჩვენს მუნიციპალიტეტში. ეს ყველაფერი რა თქმა უნდა ხო კიდე გარკვეული დამატებითი პრობლემებია და რაც შეეხება ეხა ჩვენ აი ამ ტურიზმთან დაკავშირებით, ხო, ჩვენ ყველაზე მთავარი ის არის, რომ ჩვენ გვაქვს დიდი პოტენციალი. აი ეს არის ყველაზე მთავარი, რომ ჩვენ ახლა ზოგიერთი ქვეყნები ვით, ახლა ქვიშაზე და ისეთ იმაზე არ ავცხოვთ. ჩვენ პოტენციალი გვაქვს, ყველაფერი გვაქვს. გვაქვს წყალი, გვაქვს მთა, გვაქვს ტყე, ყველაფერი გვაქვს, რომ ჩვენ გამოავითაროთ საუკეთესოდ ტურიზმი. მაგრამ კიდევ ამბობ, ფაქტიურად ძალიან ბევრი რამე კეთდებოდა, ძალიან ბევრი რამე იყო დაწყებული ამ კუთხით და სწორედ თვალსაჩინო იყო ის, რომ ძალიან უამრავი ტურისტი, ათასობით ტურისტი შემოდიოდა უკვე ჩვენთან, ჩვენს მუნიციპალიტეტში, ჩვენს ქალაქში. მე უკვე დაიწყო უკვე სოფლის მიმართულებითაც უკვე იყო დაწყებული, ეს გეგმა იყო უკვე ამაზე, რომ სოფლების მიმართულებით დაიწყებული იყო ტურიზმის განვითარება, მაგრამ ნუ კიდევ ვიტყოდი, რომ ეს პანდემია ფაქტიურად ნუ გაგვაჩერა ფაქტიურად, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ ჩვენ ერთადერთი მაგრამ ფსონის დადება თავმა შეიძლება ფსონის დადება, რომ ჩვენ ფაქტიურად ტურიზმის განვითარებამ უნდა გაგვაძლიეროს და ფიქრობ, რომ ყველა მოქალაქე, ჩვენი ვალია, ჩვენი თითოეული მოქალაქის, ჩვენი, იცით რა არის,
ყველა მოქალაქეს მე ვიტყოდი რომ განვითარებული საზოგადოება ხო აი რომ ვამბობ ხა შეიძლება რომ ვაკვირდები ხომ იცი მოქალაქეები გამოდიან გამოთქვამენ პროტესტ მე ძალიან მიხარა ძალიან უწევს ადამიანებმა დიახ უნდა იცოდნენ თავიანთი უფლებები მაგრამ არ უნდა დაგვავისეს ჩვენი მოვალეობები იმ უფლებებთან ერთად იმიტომ იცით რა არის სულ ყოველთვის სახელმწიფოს ხარჯზე რომ ყველაფერი სახელმწიფომ უნდა გაგვიკეთოს ეს ასე არ არის ელემენტარული ხო დილით რომ გამოხვალ ქალაქში გამოდიხარ დასუფთავებული, დაგვილი დაწკრიარებული და რო გაია რო 2 საათში მაპატიეთ და ნაგავს მიაქვს და იცით რა არის იგი ჩვენ მუნიციპალიტეტი ხო? ესე იგი რაც მოდიშით და რაც მეტი ნაგავი დაიყრება, უფრო მეტი ფული დაიხარჯება და ამ დროს როცა შეიძლება რომ ჩვენ ის ფული სხვაგან მივმართოთ. აი ელემენტარული ძალიან ისეთი უხეში მაგალითი მოვიყვანე ახლა მე. ამიტომ ადამიანებმა კი ბატონო ჩვენი უფლებები უნდა ვიცოდეთ, მაგრამ მოვალეობებიც არ უნდა დაგვავიწყოს. ჩვენ თუ ყველა ერთად არ გავერთიანდებით და ყველა ერთად არ ვიფიქრეთ ჩვენს ქვეყანაზე, აი ჩვენი ქვეყანა პირობითად ეს იმას ნიშნავს, რომ თითოეული ჩვენგანის ოჯახი განვითარდება ჩვენი ქვეყნის განვითარების კვალდაკვალდა საფუძველზე. ასე რომ ყველა მერთად უნდა ვიფიქროთ იმაზე, რომ რაც შეიძლება მეტი, უკეთესი ჩვენი მხრიდან ჩვენს ქვეყანას და მეორე ჩვენ ეს ყველაფერი უკან დაგვიბრუნდება სიკეთით ბუმერანგივით. დიდი მადლობა მინდა გითხრათ იმისაც რომ მოგძანდით და იღებთ გადაცემაში მონაწილეობას. მე არაერთხელ მითხავს იგივე რაც ახლა თქვენ თქვით, ტურიზმს ნამდვილად აქვს პოტენციალი ჩვენს მუნიციპალიტეტში და დიდი იმედი მაქვს რომ აი ამ ხრივ მოახერხებთ სოციალური ფონის გაუმჯობესებას სწორედ იმ ადამიანებისას რომელზეც ახლა უცხოვრობდით. მადლობა მოგძანებისათვის, ნახვამდის. მადლობ თქვენ მოწვევისთვის.